მესმის. ესმის. მაგრამ ეს ხომ ცოდვაა. ბოშვი როგორ უნდა დააცილოთ იმ ხალხს, ვინც მშობლებად მიაჩნია. იმ ბოშვის ადგილას წარმოიდგინეთ თავი. ეს არის სიყვარული. განა შეიძლება ასე სასტიკად და ეგოისტურად მოექცეთ. უფრო მეტიც, ემუქრებით ქალს, რომელიც ამ სისასტიკის ჩადენაში ხელს გიშლით. ასე როგორ შეიძლება? როგორ? Şimdi buradaydı. აქ იყო. Gitmiş galiba. Ya güzelim ne yapacağız? საყვარელო, რას ვიზამთ? წამოდი, წავიდეთ. რაში მაინტერესებს იმ ადამიანის გაცნობა, რომელმაც მანქანა დაგაჯახა? იცოდე, თავყმას გაუერთიანებ, ეს გინდა? სისულელეს ნუ ამბობ. ძალიან კეთილი ადამიანია. თანაც იცი რა ჰუმანურად მომექცა. ჩემ გამო ძალიან ინერვიულა. პირიქით, მადლობა უნდა გადაუხადო. Hariçten ნოტაციების წაკითხვა ძალიან იოლია. Bak მომისმინე. Ben ჩემ დას თავისი შვილი უნდა დაუბრუნო. Meryem Ana abla da bir ასე რომ მარიამ ანმა ეს შეიგნოს. Çocuğunu არ შეიძლება ბავშვი უცხო ადამიანებს გადასცე, ერთმანეთი შეაყვარო და მერე განუცხადო. გადავიფიქრე, უკან მიმყავსო. იმ ხალხს, ვინც ამდენი შრომა გაწია, ასე უმოწყალოდ ვერ მოექცევი. Emek vermiş. მათ ეს ბავშვი შვილივით შეიყვარეს. Hiçe sayamaz. ეს სისასტიკე იქნება. Kıyılmaz. არ შეიძლება. İlyas. ილიას, Çocuğumuz hasta. ჩვენი შვილი ავად არის. მაღალი სიცხე აქვს. შენ კი რაზე ფიქრობ? Ne biçim bir babasın შენ რა მამა ხარ? Bu adam evladı gibi იმ ადამიანს მეჰმედი ღვიძლის შვილივით უყვარს. almış kucağına შენ შინდა, მე მუს სიცხე რომ მქონდა და მაშინვე აქ მოიყვანა. მას მხოლოდ მისი ჯანმრთელობა ახელვებდა, შენ კი Senin kalbin taşlaşmış. გული ასე რამ გაგიქვავა, ილიას? Mariam მარიამ ანი hapse girmeyi göze ზადარის ციხეში ჩაჯდეს. İnceldiği yerden ბედს მიენდო. Nasıl biliyorsa öyle. ამბობს როგორც უნდათ ისე მოიქცნენო. Bunu yapma. ამას ნუ იზამ, არ გინდა. Yapma. არ გინდა.